Haket, kom ut nu. Თავიზოზე ჩვენ რო ხუდური აგვეშენებია, საერთოდ 1 გრამს ვერ დაგვაშანტაჟებდა აქედან 100 მეტრში მყოფი ერთი ქვეყანა 90-იან წლებში და შემდეგ 2000-იან წლებში. Და რამდენი წელი დავკარგე, მთელი 90-იან წლებში დავკარგე, არაფერ შედებოდა. თელმა 90-მა წლებმა გავლო, მეცხრე ბლოკზე რაღაც ბურთგუში მთავრობის. Როდის გაიტიშებოდა, როდის ჩაირთვებოდა, როდის აფეთქდებოდა, როდის და ფული იცოცხლე აკეთეს დღემდე ვერ ამოვედით იმათ ვალიდან იმათ მოპარული ფულის. Da, ახლა ჩვენ 2015 წლამდე თუ ესე დროზე არ დავთვალოთ, შეიძლება ეს არის დენის დეფიციტი ეკონომიკაში. დელა წრაფად მიდის ეკონომიკის განვითარება. საქართველოს ეს არის ჯერ დასაქმება ხალხისთვის. მაგრამ ეს ხალხი შემდეგ მის დასაქმებას დანარჩენი საქართველოს, იმიტომ რომ ფაქტო შეიძლება 300 კაცი საქმება. აქედან ნახევარი ადგილობრივია და უფრო ნახევარი ვინც მოიპოვეს თუ აქ შემდეგ ხალხის დეფიციტი ეკონომიკაში საქართველოს. Ჩვენ ავაშენოთ ესები, ჩვენ აღარ ვიყოთ დამოკიდებული მითუმეტეს ტულად განწყობილ ქვეყნებს ენერგეტიკულად, ჩვენ შევკრათ, ჩვენ ავაშენოთ და ჩვენ გავავითაროთ. ეს არის რაც არის სხვა გამოსავალი. ვიჭები ქნიან საქართველოს ენერგეტიკულ დამოუკიდებლობას და საერთოდ დამოუკიდებლობას, იმიტომ რომ თანამედროვე მსოფლიოში ენერგეტიკული დამოუკიდებლობა ეს არის დამოუკიდებლობის მთავარი საფუძველი. და ამის გარეშე ჩვენ მუდმივად ვთვლის ხახაში ქვეყანა თავი ჩაყოფილ. Să ai de-a fapt, დამოუკიდებლობაში ცირი გამოითხარათ. ეხლა ჩვენ ვთქვით გვირაბებს იმისაც, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა გავაძლიერებთ. მეგარი განსხვავება, როცა დამპყრობელი, იმიტომ მე ლაპარაკობ როკის გვირაბზე. როკის გვირაბმა
როგის გვირაბი გაგვითხარეს ასეთივე თებში იმისათვის რომ საქართველოს ვერასდროს ყოფილიყო დამოუკიდებელი სულ ყოფილიყო საფრთხის ქვეშ და ჩვენ თავისუფლება არ გვიღირსებოდა ახლა ჩვენ ვთხრით ჩვენ თებს ოღონდ იმისათვის რომ ვეღარავინ ვეღარ შეძლოს ჩვენზე თავზე მოხვევა ვერაფრის რას რასაც მაგალითად მთელ ევროპას უკეთებდა მოდი თქვა რომ ევროპაში ევროპა არის ევროპის 90% არის ბევრად უფრო მეტად დამოკიდებული ამ მილებზე ვიდრე საქართველოს საქართველოსთან არის დამოკიდებული და ძალიან მნიშვნელოვანი ამიტომ შეგვიძლია ჩვენ დამოკიდებელი პოლიტიკის გადაღება და ამიტომ შეგვიძლია ჩვენ ქვეყნის განვითარება